შეხვედრა მაგ ძალიან საინტერესო არ უნდა გადაეხოვა მას და ამბურს უყოფეთ ერთმანეთს, თუმცა მასონეთული ტექსტი მხოლოდ აარონის მიერ მოსეს კოცნაზე საუბრობს. ეს ამბური, ეს კოცნა ძალიან საინტერესო მომენტია წმინდა წერილში. ზოგადად ამბურს, ამბურის ყოფა ეს არის სიმბოლო იმისა, რომ ერთი ადამიანი მეორეს უფლებას ათლებს მასთან უახლოეს ერთობაში შევიდეს. უახლოეს ერთობაში შევიდეს. შესაძლებელია ვთქვათ, ხელი ჩამოართვან შოიდან მიესალმა, ხო, სხვადასხვა ურთიერთობის ის, მაგრამ აი როდესაც ხდება ამბური, ეს ნიშნავს, რომ ეს ერთი მეორეს ბოლომდე ენდობა, იმდენად ენდობა, რომ აი ბოლომდე უშვებს თავისთან. ეს ამბური ამის სიმბოლოა. და მართლაც ამბური ახლა ჰაროვან კოსტაზე ანა საუბარი, ხო? ეს ამბური როგორ ხდება? ფიზიკური, ფიზიკურად უნდა გადაეხვიონ ერთმანეთს, ფიზიკურად უნდა შეეხონ ერთმანეთს. ანუ აი თელი თავის ხეულს აძლევს ერთი მეორეს, აი როდესაც მეუღლეებს შორის ამ ამბორზეა საუბარი, ხო? განიხილება ის როგორც ერთი მთლიანი, ერთი მთლიანი და აი ამ ერთლიანი აი სული მინდობა. სული მინდობა და ეს ამბორის ყოფა წინ უძღვის ხოლმე ძალიან მნიშვნელოვან მომენტებს. თავის თავად ხალია, ყველას გვახსენდება ის ამბორი, რომელი ამბორიც გეცემანიის ბაღში მოხდა იუდა ისკარიოტელის მიერ. როგორ ფიქრობთ თქვენ? მე პოსტით დავწერი ამასთან დაკავშირებით. რატო მართვა იუდამ თითით, რატო არ მიმართა ეს არის ნაზარეველი? რატო აკოცა? თითით მითითება, არ ყოფილა. არ იყო საკმარისი. როგორ არ იყო საკმარისი? თვითონ მაცხოვარმაც ეკითხა, ხო, ვისეცა თუ იესო ნაზარეველს მე ვარ. როგორ არ იყო საკმარისი, იყო საკმარისი. არა, ამბორის ყოფით მოხდა გაცემა. ესეც საფრთხე ხედვა. ამბორით გასცემ ზესა კაცისასა შეეკითხებიან იუდას. ბატონო, იმიტომ რომ დაცემული ძალა მიკუპრებო, ეს დაცემული ძალა ბოლომდე არის აღწული იმისათვის, რომ იესო ნაზარეველი, რომელსაც ვერ იტანს, რომ იმას დაამძიმა, რომელშიც ვერ ნახა დასაყრდენი. ბოლომდე რაღაცა დასაკრდები უნდა ნახოს მასში. აი ამით იესო უნდა გამოიყვანოს წყალებში წყობილებიდან, თავის დავაცხადებს წყალებში მომკლავას. აი ეს ამბურის ყოფა, იმდენად მინდობა, იმდენად მიენდო იესო იუდას, რომ უნდა უთხრას, რომ ამას ასაკეთებ. ეს ატო გამი უნდა გაუჯაროს, უნდა გაუცხრეს, არა. აი ეხაც ვერ გამოიყვანა, ეხაც დამარცხდა. ეშმაკი ყოველ ფეხის დაბიძეთ მარცხდება. ეს სამწლიანი მოღვაწეობა, 33 წლიანი თავის დავაცხადებს თავიდან ბოლომდე ამ დაახლოებით. მაგრამ ის სამწლიანითაც მაცხოვარმა გამოაცხადა თავისი თავი. ყველა ნაბიჯე მარცხდება ეშმაკი. ჯვარზე კი არ მარცხდება. ჯვარზე არის ასე ვთქვათ რეზიუმირება მისი მარცხისა. არსობრივი დამარცხდება, ხო, თო ყველა მას იქ როდესაც ამბურს უკუს იუდა. ძალიან საინტერესო ამ ამბურს არ იცინებს იესო ნაზარეველი. ამ ამბურს მიიღებს. ამ ამბურს მიიღებს და აი აქ მწარდება ეშმაკის სწორედ. და თელი აი თუ გადახედა წმინდა მამათა ასკეტური ლიტერატურას, აი პატერიკებს, ხო? ყველა წმინდა მამის ცხოვრებაში არის ეს ამბური დაფიქსირებული. ყველა წმინდა მამის ცხოვრებაში. ყველა წმინდას ყავს თავისი იუდა. იუდა, რომელსაც უნდა გამოგრიჯოს ის ქრისტეს სახე. ეს ამბური, ასია ყველა წმინდა მამას მიღებული. მიღებული აქვს თავისი იუდასაგან და ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია. ამ ამბურით იწყება სწორედ ის მამის შესახე შეიძლება მიღებულიყოს. ამ შემთხვევაში თავისთავად ხალხი ეს ამბური იყო, ეს კოცნა იყო. სიმბოლო იმისა, რომ იწყება რაღაცა ერთიანი მოძრაობა მოსესი და აარონისა და წმინდა წერილში წერია, რომ მოსე აარონს მოუყვება ყველაფერს. ყველაფერს მოუყვება.